შეჩერდეს მოქალაქეების გამოსახლების პროცესი საზოგადოებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილის გარდა ოჯახების გამოსახლებაზე მორატორიუმის გამოცხადებას რამდენიმე პოლიტიკური პარტია ციტხოვს. Პოლიტიკოსები ხელისუფლებას ჰუმანურობისკენ და ადამიანის უფლებების დაცვისკენ მოუწოდებენ, რაც პირველ რიგში ქართული კანონმდებლობის გადახედვას გულისხმობს, თუმცა როგორც ჩანს, ხელისუფლება კანონის შეცვლას არ ჩქარობს. Ქართული ოცნება არა ჰუმანიტარული არგუმენტირებული მსჯელობის ნაცვლად ტრადიციულად ისრების ცხვებზე გადატანას განაგრძობს და კეკელიძეს ხატიაშვილების უსახლკარო დატოვების ფაქტზე პასუხისმგებლობას სრულად იხსნის. ნატალი ჯახუტაშვილი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. ნატალი, რა მოთხოვნები აქვთ კონკრეტულ ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს და გეგმავს თუ არა ხელისუფლება ქართული კანონმდებლობის გადახედვას? Opoziției ნაწილი მოითხოვს, რომ პარლამენტმა დაუყოვნებლივ და სასწრაფოდ გამოსცეს სპეციალური განკარგულება, რომლითაც მორატორიუმი გამოცხადდება გამოსახლებებზე, რადგან დღეს ამის ბერკეტი აქვს საკანონმდებლო ორგანოს. Opoziției ეს ნაწილი მიიჩნევს, რომ გამოსახლებების პროცესი ქვეყანაში დროებით უნდა შეჩერდეს, რადგან მათი განცხადები შუა ზამთარში ყინვასა და სიცივეში ადამიანების ქუჩაში გაგდება და მათი უსახლკაროდ დატოვება არასრულწლოვან ბავშვებთან ერთად არის კატეგორიულად მიუღებელი და დაუშვებელი. ზოგადად ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლება უნდა იყოს ლომობიერი საკუთარი მოქალაქეების მიმართ და სახელმწიფომ უნდა შეცვალოს მიდგომები. მართველი პარტია ჰუმანურ პოლიტიკას უნდა ატარებდეს. შესაბამისად, მათი თქმით, მნიშვნელოვანია კანონში ცვლილებების შეტანა ამ მიმართულებით. მაგალითად, ანადოლიძე იმასაც ითხოვს, რომ პარლამენტში დროებითი საგამოძიებო კომისია შეიქმნას, რომელიც შეისწავლის ხელისუფლებისა და მევახშეების შესაძლო კავშირების შესახებ. პოლიტიკოსი დარწმუნებულია, რომ დღეს კონკრეტული მაღალჩინოსნები სხვადასხვა სტრუქტურიდან თანამშრომლობენ მევახშეებთან და უფრო მეტიც, თავადაც არიან ჩართული მთელ ამ ბიზნესში. რაც შეეხება ქართული ოცნების პოზიციას, ნაცვლად იმისა, რომ ხელისუფლებამ ქმედითი ნაბიჯები გადადგას და ჰუმანური კანონმდებლობის შემუშავება დაიწყოს, მთელი დღე ამ მართველი პარტიის წევრები თავს ესხმიან ოპონენტებს. პირდაპირ ამბობენ, რომ მათ არ აინტერესებთ იმპირების მოსაზრებები, ვინც თვლის, რომ ქუჩაში ადამიანის გაგდება არის ყოვლად დაუშვებელი. და მაგალითად ბექაოდიშარიამ პირდაპირ გვითხრა, რომ პირველ რიგში მან კონსულტაციები უნდა გაიაროს საკუთარ უფროსთან, ირაკლი კობახიძესთან, და ამის შემდეგ ეცოდინება ხელისუფლება რაიმე ზომებს მიიღებს თუ არა. Anadolidze არ არის ჩემი ლიდერი და ის NGO-ები, რომლებიც პედალირებენ ყოველთვის და აქსელერაციას უკეთებენ ნეგატიურ მოვლენებს და ბავშვებს აღიზიანებენ, ადამიანების გრძნობებზე თამაშობენ, იმათ საერთოდ მათი აზრი არ მაინტერესებს. და ჩემი ლიდერი არის ირაკლი კობახიძე. შევიკრიბებით მისი ხელმძღვანელობით პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად, სხვა ჩვენს კოლეგებთან ერთად ვიმსჯელებთ საკითხზე და კიდევ ერთხელ გიმეორებთ, მივიღებთ იმ ზომებს, რომელიც იქნება მისაღები საზოგადოებისთვის. ეს ოპოზიცია ითხოვს და ამბობს, რომ არის მძიმე კანონმდებლობა, თუ რას ამბობენ ხალხი, რასაც ითხოვს, ის ძალიან კარგად ჩანს და მგონია რომ ხალხის სახელით არც ერთ არავის არ აქვს იმის უფლება. ჩვენ ვართ ხალხის მიერ არჩეული, ხალხის მიერ ლეგიტიმურად არჩეული ხელისუფლება. ერთადერთი სწრაფი გამოსავალი ახლა არის გამოცხადდეს მორატორიუმი გამოსახლებებზე. პარლამენტს ამასთან დაკავშირებით, პირველი, შეუძლია მიიღოს დადგენილება. მეორე, ოპოზიციას კონკრეტულად შეუძლია დააკომპლექტოს საგამოძიებო კომისია და პირადად მოისმინოს, რა მაფია, რა შავი ხვრელი და რა ინტერესები მოქმედებს საქართველოში. ეხლანდელი მოცემულობა აუცილებლად უნდა შეიცვალოს და ამისთვის აუცილებელია მათ შორის სწორი საკანონმდებლო რეგულირება. თავარი მევახშე, რომელიც როდესაც ბიძინა ივანიშვილი მოვიდა ხელისუფლებაში 2012 წელს, კონკრეტული დაპირება გასცა, რომ შეწყდებოდა განსახლება. ყველაფერი არის შესაძლებელი, თუ იქნება პოლიტიკური ნება. -1 градусია, ზამთარია და როდესაც კეკელიძის ქუჩიდან გამოსახლების შემდგომ ასევე გეგმაშია რამოდენიმე გამოსახლების განხორციელება სახსრულების ბიუროს მხრიდან. რა თქმა უნდა, ეს არის მიუღებელი განსაკუთრებით ამ დროს და როდესაც ადამიანები ქუჩაში რჩებიან. ამიტომ მორატორიუმის გამოცხადება და საკანონმდებლო ცვლილებების მუშაობა იქნებოდა ადეკვატური. ქვეყანაში, სადაც კანონის უზენაესობა
Gaz, ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ და ქვეყანაში სადაც ელიტური კორუფცია და სისტემური პოლიტიკური კორუფცია ხვავის, რომელიც სხვადასხვაშორის ბიზნესმენებმა დაადასტურა თავის 30 დეკემბრის სიტყვაში, ასეთი ქვეყნის ხელისუფლებას მორალური უფლება არ გააჩნია მსგავს ტიპის გადაწყვეტილებებზე. Ჩვენ დღეს ვესაუბრეთ ევროპარლამენტის საპარლამენტო მრჩეველს თამარა გუგულაშვილს. მთავარ აღთან ინტერვიუშის პირდაპირ აცხადებს, რომ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები ზრუნავენ საკუთარ მოქალაქეებზე. ამ ქვეყნებისთვის პრიორიტეტია ადამიანი და ისინი ატარებენ ჰუმანურ პოლიტიკას. რი ქვეყნებში საერთოდ კანონმდებლობის დონეზე არის აკრძალული ზამთრის პერიოდში მოქალაქეების გაგდება ქუჩაში. ასეთი სახელმწიფოებია მაგალითად საფრანგეთი და ბელგია. სწორედ იმის გამო, რომ ადამიანის ფუნდამენტური ძირეული ერთ-ერთი მთავარი უფლებაა, რომ მიუხედავად იმისა, რომ მას შეიძლება არ კონდეს თანხა, რომ გადაიხადოს და შემდეგ ზამთარში არ გაიყინოს, ქუჩაში არ დარჩეს, სწორედ ამ უფლების დასაცავად არის, რომ ეს კანონმდებლობები არსებობს ევროკავშირში და მოქმედებს და საერთაშორისო საკმარისად კაცრად არის განხორციელებული საფრანგეთის ან ბელგიის მაგალითზე. შეუძლებელია ზამთარში ადამიანი გამოასახლონ, შეიძლება მათ ქირა ვერ გადაიხადონ, განსაკუთრებით თუ ეს ოჯახებს ეხება. განსაკუთრებით და რა თქმა უნდა ყველა ადამიანის უფლება არ დაცული ყველანაირად მაქსიმალურად, რომ მათ ისინი ქუჩაში არ დარჩნენ. ამას ევროპა რა თქმა უნდა ძალიან მკაცრად ხედავს. სხვათაშორის ჯერ კიდევ გუშინ საქართველოს პრეზიდენტი საომე ზურაბიშვილი აცხადებდა, რომ ევროპის რი ქვეყნებში საერთოდ კანონმდებლობის დონეზეც არის აკრძალული მოქალაქეების გამოსახლება ზამთრის პერიოდში და მან პირდაპირ თქვა, რომ ეს პროცესი ეწინააღმდეგება ევროპულ ღირებულებებს. ჯერჯერობით უცნობია საქართველოს ხელისუფლება რაიმე ქმედით ნაბიჯებს გადადგამს თუ არა ამ მიმართულებით.